გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ნიკა გეიმერი, ეს არის ჩემი მორიგი ვიდეო და ისევ ვიღებს Brawl Stars, ისევ ნიკოლოზთან ერთად. მიესალმა. მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ და დღეს ჩვენ გეტყვით რომელი ბრავლერი, რომელი და რომელი ქვეყნიდან არის. ბევრმა იცით შეიძლება, მაგრამ ნუ ბევრმა შეიძლება არ იცის. კაი, მოკლედ დავიწყოთ. შელი, რომელიც არის სტარტი ბრავლერი, არის ამერიკელი. ნუ ბევრი ამბობს. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ დღეს გავაკეთებთ ნახევარ ბრაულერს, ანუ ბოლომდე თუ არცები არის 96 ბრაულერი. გავაკეთებთ 48 ბრაულერს და თუ ექნება 10 ლაიქი მაინც, გადავიღებთ მეორე ნაწილს. თქვენზეა დამოკიდებული. შელი არის ესე იგი ამერიკელი, ნიტა არის კანადელი, თავის დათთან ერთად. კოლტი ყველაზე ერთ-ერთი საყვარელი ბრაულერი არის ამერიკელი. ბული არის ამერიკელი. ყველა ამერიკელი. ბროკიც არის ასევე ამერიკელი. ელ პრიმო არის მექსიკელი. UFC-ს მებრძოლი და დაგიწერეთ კომენტარებში როგორი გურია. ელ პრიმო თუ ილია თოფურია. შენ შეფას ბრაულერი ბარლი არის და ბარლი არის ინგლისელი. პოკო არის მექსიკელი, როზა არის ბრაზილიელი და როზა ჩემ გავს ნეიმარს და ეთყობა მე მგონი კიდევაც. ეხლა ნიკოლოზ რომ ბრაულერზე ვარ? ჯესი. ხო, ჯესი. ჯესი არის გერმანელი, დაინამაიკი არის ჩვენი ბაბუა ამერიკელი. ტიკი არის ერთ-ერთი ყველაზე გამახსენებელი ბრაულერი და ის არის რუსი. ფუი. რვაბიტი არის უცნაურია ჩემთვის, მაგრამ არის იაპონელი. ხო. რიკო არის იტალიელი და მგონი ეტყობა აქცენტით. კი. ჩვენი გერი რიფოს კაცი არის ისევე ამერიკელი. ჩვენი ბოჭკა თანხმარებელი არის ამერიკელი, მაგრამ ხო, კარლი არის შვედეთიდან. ჯეკი არის იტალიელ-ამერიკელი და დაგვიწერეთ კომენტარებში რომელი უფრო გავს, იტალია თუ ამერიკა. გასი მოდის ახლა. გასი არის გერმანელი. უი დედა. ეხა გადავიდეთ ეპიკებზე. ბო არის ამერიკელი. უაი დედა. ემზი. ემზიც ასევე ამერიკელი. პაიპერი? სტუც ამერიკელია. სად გადაახტი ძმა? პაიპერი მოდის შემდეგ. პაიპერიც ამერიკელი. კაი, სტუ იყო რომელი? ჩვენი ემი არის ყველაზე მსუქანი ბრაულერი და არის ამერიკელი. ფრენკი არის გერმანელი. უი. ჩვენი უსაყვარლეს ბრაულერი ბიბი. იაპონელი. ოი ოი ოი. ნანი არის იაპონელი. კაი, ნანი. ბი არის ინგლისელი. ნანი არის იტალიელი. უი უი დედა. ედგარი არის ფრანგი, არც მე ესპანელი მეგონა. მეც სადღაც ესპანეთი მეგონა, მაგრამ ფრანგი ყოფილა. გრიფი არის ამერიკელი. ფულის ჭია ეგ. ქრომი არის რუსი. მეც რა მაინტერესებს, ყველაზე გამოხიზიანებელი ბრაულერები რუსები რატო არიან? არ ვიცი, გრომი და ტიკი რო რუსები არიან, იმენა რა ვიცი. ირანელი. What the? გეილის ჩვენ შემდეგი ბაბუა არის შვედი. უი. კოლეტი ეგარს გასაც ფრანგია, რადგან როგორც ვიცით, იგი ცოკპარებია. ბელი არის ამერიკელი. ეში არის ესპანელი გაბრაზებული და გავიგონე ამ სიტყვის, მაგრამ ნაგავია. ლოლა არის ამერიკელი. ლოლა. ეს ტრანკი ვიღა? სემი არის ამერიკელი. რა ყველა ამერიკელია იმენა? მენდიც ამერიკელი. What the hell? მეისი ინგლისელი, პერლი არის იაპონელი. ნიკოლო, შენი საყვარელი ბრაულერი არის იაპონელი. What the fuck? Oh, sorry. მორტისი არის რუმინეთიდან. ოი ოი. გადავიდით მითიკებზე. მაქსი არის ამერიკელი, დაგვიბრუნდნენ ჩვენი ამერიკელები. ბაირონი არის ფრანგი, სკვიკი თქვი? არა. ბაირონი ფრანგი, სკვიკი არის გერმანელი. ვაუ. ოლი არის ამერიკელი. ვინ? ოლი. ოლი. სპაიკი არის მექსიკელი. ძმა, იმდანი მიტიკალი გამოტოվել ამისაა ცუდად გავხდე. ალი გამოტოვე, მინა გამოტოვე, ლუმი გამოტოვე, ფინქსი გამოტოვე, ჯეიონგი გამოტოვე, ჯუჯუ გამოტოვე. აი, ბიჭო, სპაიკი შევეხა. მე მგონი, რამდენი ბრაულერი თქვი? არ ვიცი, შენ იცი რომლები გამოგრჩა მიტიკალებიდან? შენ გამოგრჩა მისტერ პი, სპრაუტი, ლოუ, ივი, ფენგი, ჯანეტი, ბასტერი, გრეი. ვიტყვი. კაი, შენ მიკანახე ბრაულერები და მე ვიტყვი. კაი, მისტერ პი არის ჩინელი. What the სპრაუტი? ჰა? სპრაუტი. სპრაუტი არის ამერიკელი, არა და ვაფშე არ გავს. კაი, ლოუ? ლოუ არის ინგლისელი. ო, რაფსი? რაფსი არის ჩვენი პოლონელი. რაფსი არის მექსიკელი. ეიო, ფენგი? ფენგი არის ჩინელი. ჰა? რა ეტყობა? კაი. იაპონელს ხო გავს, ბიჭო, მაგრამ ჩინელია. ივი? ჰა? ივი. ივი არის ამერიკელი. ჯანეტი? ჯანეტი, ბიჭო, ბონის და არის და ისიც არის ასევე ირანელი. რაც წარმოიდგენ, რომ ჯანეტი იქნება ირანელი. ბასტერი? ჰა, ბასტერი არის ამერიკელი. გრეი? გრეი? ხო. გრეი არის ასევე ამერიკელი. რუტუ? როგორ თქვა, არ ვიცი, არტი. არტი. ხო. არტი არის ესპანელი და ის იძახდა ადრე 6 ღადა, მაგრამ გეტყვით. მოკლედ არტი რასაც არის ღადა ინგლისურ ფენისა და ვინც გაიგზნო ეს იძახდა და ედგარი როგორც იცით, ოღონდ თამაშისთვის იძახია რომ ედგარი არის ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ და ედგარი იმძირავდა კლავს ყველას. კარგი. არტის შემდეგ ვინ არის? არტი არის მოკლედ ესპანელი. ვილოუ, ეხლა. ვილოუ არის რუმინელი. ჩაკი? ჩაკი არის იტალიელი. ჩარლი? ჩარლიც იტალიელი. კლენსი? კლენსი არის ამერიკელი. უცნაურია, ხო? კი, ჯუჯუ? ჩინელი? ჰა? ჯუჯუ საიდანაა? თუ არის ესპანელი. What the fuck? ოლი? ჰა? ოლი. ნიკოლოზ რა? ოლი. ოლი არის ამერიკელი. ლუმი? ლუმიც ამერიკელი. ლუმი მგონი ესპანელია თუ ამერიკელი არ ხს, მე მგონი ორივეა. ფინქსი? ორი წუთი. ფინქსი მე მგონი არ მახსოვს. ორი წუთი. ფინქსი არის ხო ამერიკელი. ჯაი იონგი ალბათ ჩინელი. ამერიკელი, იაპონელია. მე ბოდიში ხო ამერია. ჯეი იონგი ალბათ ჩინელი იქნება. ჰა ნიკოლოზ? ჯეი იონგი. ბიჭო, ტარა გამომჩა მე მგონი. ტარა გამომჩა და ის არის ეგვიპტელი. ჯინიც გამოგჩა, ჯინი არის არაბი. კაი, ჯეი იონგი? ჯეი ჯაე იონგი, ალბათ ჩინელი იქნება, ან ამერიკანელი. ჯეი იონგი არის ესპანელი. ჰა? ესპანელი. ალი? ა ჯეი იონგი არის ესპანეთიდან. ალი. ალი არა, ალი რუმინელი. მინა? ბიჭო, მიკო თქვი? არა. მიკო არის ბრაზილიელი. კაი და მინა? ჩინელი, მელოდი არის კორეელი. კორეელში ეტყობა ეხა მელოდის? არა. მაგრამ მინა საიდანაა? მინა. მინა არის ამერიკელი. არა, რუმინელი, რა მჭირს? სპაიკი? ბიჭო, ლეგენდარებზე გადავედი თუ ჯერ ვერა? კი, გადავედი. ცოტა დარჩა ძმა. კი. სპაიკი არის მექსიკელი. კაი, სენდი. ბიჭო, თუ გინდა ცოტა დაგვრჩა და ბარემ დავამთავროთ. ხო, სენდი. მალე. კრო არის ამერიკელი, ლეონი არის კანადელი. ნიტას ნაირად, ნიტას ძმა არის. სენდი. სენდი არის მექსიკელი, ემბერი არის ესპანელი. მეგი არის იაპონელი, ჩესტერი არის გერმანელი, კორდელიუსი არის ასევე გერმანელი, კიტი არის იაპონელი. კენჯი? მე მგონი ეტყობა. დრაკო არის იაპონელი, კენჯიც იაპონელი, კაზეც იაპონელი, ჩვენი კენჯი ცოლი და ალი რუმინელი თქვი ხო ეს? კი. კაი, ანუ კაზე ულტრალეჯენდარი არის რუმინელი. მე მგონი ჯობია მორჩა. ხო, ჩვენ ვაპირებდით, რომ პირველი 48 ბრაულერი გვეთქვა და მეორე ნაწილის გადაგვეხო, მაგრამ გადავწყვეტეთ, რომ ერთად დაგვედო. ასე რომ წესით ეს თქვენ მხოლოდ არაფერს გქონთ, მარტო დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ. კაი, ნუ მოკლედ ეს იყო ჩვენი ვიდეო. გააქტივეთ ზარზღლაკი, რადგან არ გამოგჩეთ მორიგის სიგიჯე ვიდეოები და გამოიწერეთ დარხი, დალაიქეთ ეს ვიდეო. აბა ჰე, აბა ჰო. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.